თბილისის საქალაქო სასამართლოში კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერი ზურაბ გირჩი-ჯაფარიძის პროცესი მიმდინარეობს. არსებობს მოლოდინი, რომ მას დღეს დააკავებენ, რადგან ოპოზიციონერმა უარი თქვა გირაოს გადახდაზე, რომელიც წულუკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო ჰქონდა შეფარდებული. სხდომაზე დაცვის მხარემ დღეს არაერთი შუამდგომლობა დააყენა, მათ შორის მოსამართლის აცილების და სხდომის გადადების, თუმცა ირაკლი შვანგირაძემ არც ერთი მათგანი არ დააკმაყოფილა. 13 საათის შემდეგ შესაძლებელია სასამართლომ მხარის შუამდგომლობიდან საკუთარი ინიციატივით გადადოს საქმის განხილვა. ამაში ჩააწერეს სასამართლოს აძლევს ხელმოსილებას და არავალდებულებს, რომ საქმის განხილვა გადაიღოს. ჩვენ ხარეების დარწმუნებულობა არაერთი სასამართლო პროცესზე ყოფილიყავ, სადაც 6 საათის შემდეგ განხილვა გადაიღოს. შესაბამისად, ამ ეტაპიდან საქმის განხილვა არ გადაიღება, გაგრძელებოდა ისმის ხარეები. სანამ დასრულდება ჩვენი ჩათვლით ყველაფერი, რომ მაინც განსაზღვროთ, როდის და შესვენება მაინც რო ავიღოთ. დღევანდელ სხდომაზე ასევე მტკიცებულებების დასაშვებობაზე იმსჯელეს დაცვის მხარემ დასაკითხ პირთასიაში კომისიის თავმჯდომარის თია წულუკიანის, საპატრულო პოლიციის უფროსის ვაჟა სირაძის, ასევე მისი მოადგილის სერგი ბზიშვილის დამატების შუამდგომლობა დააყენეს. შუამდგომლობას არ დაეთანხმა ბრალდების მხარე. მოსამართლემ დასაკითხ პირთასიიდან ამორიცხა წულუკიანი, სირაძე და ბზიშვილი. პროცესს ესწრებიან ჩეხეთისა და შვედეთის საელჩოს წარმომადგენლები. ჟურნალისტების ძირითადი ნაწილი კი სასამართლოს შენობაში აპარატურის გარეშე შეუშვეს. პროცესის დაწყებამდე ხმაური დაპირისპირება იყო სხდომათა დარბაზის გარეთ. ზურაბ ჯაფარიძის მხარდამჭერები დარბაზის შეცვლას ითხოვდნენ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ადვოკატებმა სხდომაზე პირველი სწორედ ეს შუამდგომლობა დააყენეს, რაც მოსამართლემ არ დააკმაყოფილა. მანდატური სამსახურის თანამშრომლებსა და ზურაბ ჯაფარიძის მხარდამჭერებს შორის სასამართლოს დერეფანში დაპირისპირება რამდენჯერმე მოხდა. საბოლოოდ მათ სასამართლოს შენობა ძალის გამოყენებით დაატოვებინეს. სირცხვილი, აი, რასაც აკეთებთ აქ, არის სირცხვილი. თქვენი ვალდებულება არის ჟურნალისტების დაცვა. რას აკეთებთ? კარგი. ყველანი გამოყარეს ძალის გამოყენებით. პარალელურად ხმაური დაპირისპირება იყო სასამართლოს შენობის გარეთ, სადაც დილიდან სამართალდამცავების განსაკუთრებით დიდი მობილიზება იყო. მათ ზურაბ ჯაფარიძის მხარდამჭერების დიდ ნაწილს სასამართლოს ეზოში შესვლის უფლებაც კი არ მისცეს. ვის საფუძველზე უნდა დავტოვო ტერიტორია? დარბაზში შესაბამისი მე ხა დარბაზში ვარ? ეზოში რჩები. ხო და ის რაოდენობა უკვე შესული არის. ეზოში რჩები და გულშემატკივრო. ვერ შეგიშვათ უსაფრთხოებიდან გამომდინარე. რომელი უსაფრთხოებიდან? მე წარმოვადგენ საშიშროებას ხო აქ?
არ გიშვით ქალბატონო, მარტო თქვენ კი არა, სხვასაც არ გიშვით. კარგით გამოვიძახეთ. არა, ქრისტეს სახლია რა, ნინო პიტაიშვილმა ნებართვა არის ეხლა. უმეჭიდები ადამიან რა ხსევ. თქვენ ხო ვიცნობთ არა? ვიცები არასანთარგი ძალიან მაინტერესებს. თქვენი სახლი არა ნებართვა უნდა ავიღოთ შემოსვლა. ეს ადმინისტრაცია ვის შეუშვებს, განსაკუთრებულ შემთხვევებში ვის შეუშვებს და ვის არ შეუშვებს, ეს ჩვენი საქმე არ არის. განსაკუთრებული შემთხვევა დაადგინა აქციის მონაწილეებმა. აქცია მიმდინარეობს და აქედან გამომდინარე განსაკუთრებული შემთხვევა, რომ ვის ეზღუდება შემოსვლა. აქცია გამოაცხადა ზურაბ გიჩი ჯაფარიძის მხარდამჭერებმა გამოაცხადეს აქცია და მიმდინარეობს. ეხა ვერ ხედავთ აქცია როა? ხო ხედავთ არა? ზურაბ ჯაფარიძის მხარდასაჭერად დღეს საქალაქო სასამართლოსთან იმყოფებოდნენ სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. პროდესავლური პარტიები ჯაფარიძის პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ და მას სოლიდარობას უცხადებენ. ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისია, სინამდვილეში ღალატის კომისია, გარდა იმისა, რომ მიზნად ისახავს საქართველოს უახლესი ისტორიის გადაწერას რუსული ვერსიით და 2008 წლის ომის საქართველოზე დაბრალებას, ამასთანავე მიზნად ისახავს საზოგადოების დაშინებას, ოპონენტების განეიტრალებას და ამ მიზნის ფარგლებში ბუნებრივია ზურაბ ჯაფარიძე ერთ-ერთი მთავარი სამიზნეა, განსაკუთრებით იმიტომ, რომ ის საკმაოდ დიდი პოპულარობით შეიძლება ითქვას სარგებლობს ახალგაზრდა თაობაში და ეს არიან სწორედ ის ადამიანები, რომლებიც ყველაზე დიდი სიმამაცით იბრძვიან რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. ისინი არიან საპროტესტო ძალის მთავარი მონაწილე და მთავარი აქტორი, ამიტომ ზურაბ ჯაფარიძის განეიტრალება ამ გზით წულუკიანის ღალატის კომისიის გამოყენებით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი მიზანია ივანიშვილისთვის. თია წულუკიანის ეგრეთ წოდებულ საგამოძიებო კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო სისხლის სამართლის საქმე 8 ოპოზიციონერი პოლიტიკოსის წინააღმდეგაა აღძრული. ესენი არიან ირაკლი ოქრუაშვილი, გიორგი ვაშაძე, ზურაბ ჯაფარიძე, ნიკა მელია, ნიკა გვარამია, ბადრი ჯაფარიძე, მამუკა ხაზარაძე და გივი თარგამაძე. აღკვეთის ღონისძიების სახით გირაო ყველა მათგანს აქვს შეფარდებული. თანხა უკვე გადაიხადეს ხაზარაძემ, ბადრი ჯაფარიძემ და თარგამაძემ. გირაოს გადახდას გეგმავს გიორგი ვაშაძეც. რაც შეეხება მელიასა და გვარამიას, პროკურატურა სავარაუდოდ მათი დაკავების მოთხოვნას დააყენებს, რადგან კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერები გირაოს გადახდაზე უარს ამბობენ. ამავე მიზეზით აღკვეთის ღონისძიება გირაო პატიმრობით უკვე შეუცვალეს ყოფილ თავდაცვის მინისტრს ირაკლი ოქრუაშვილს. იმის მიუხედავად, ვინ გადაიხადა და ვინ არა, გირაო ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 8 ოპოზიციონერ პოლიტიკოს 1 წლამდევადით თავისუფლების აღკვეთა ან ჯარიმა, ან 3 წლამდევადით თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევა ემუქრება. ამას ითვალისწინებს სისხლის სამართლის კოდექსის 349 მუხლი, რომლითაც ოპოზიციონერების წინააღმდეგ საქმეებია აღძრული.